Tulosne biz xali suple biz axali inisiyativa mtavro biz ede saparlamento umrable sobis cevre biz samet uzgan malo başı koronavirustan brzoris pontşi xelpasis ert mesamez gadarit xaven. Saubariya sul asxut adamiyaza tum samartol gunçi dartsmune bule beari androm amakciyashi partiis mxardam cerebit desxvat cevre biz çertubian. Saparlamento umrable soba koronavirusis pontşi camşi naxevar milyon namde lars gadarit xaps. Çünkü tu sesaris ertis mkhriv solidarobis gadaqvetileba tuntsa amave dros chvenis azrit es aris is rats khelisuflebas da khelisuflebashi mqop politikul partias moetkhoveba chveni rogorc khelisuflebo gundis da kartuli otsnebis gundis mtavari amotsanebi da mtavari gadaqvetilebebi aris is rasas chven vaketeb jandatsvis mimartulebit da rasas chven vaketebt ekonomikis stabilizatsiis mimartulebit ratkma unda ამი ჩვენ გსურდა საზოგადოებისთვის გვეჩვენებინა პირველ რიგში თუ როგორ ვიაზრებთ ჩვენ ჩვენს პასუხისგებლობას მაშინ როდესაც შესაძლოა ბევრი ჩვენი თანამოქალაქე აღმოჩნდეს უმუშევრობასთან სიღარიბესთან პირისპირ თავრობა სულად უერთდება პოლიტიკურ გადაწყვეტილებას რომელიც ქართული ოცნების გუნდში იქნა მიღებული და მინდა აღნიშნო რომ მას თვითონ პარტიის თავმჯდომარე ჩვენი პარტიის ლიდერი ბატონი ბიძინა ივანიშვილი უჭერდა მხარს ასეთ გადაწყვეტილებას ეს მისი მყარი პოზიციაც იყო როდესაც ესეთ რთულ ვითარებაში იმყოფება ქვეყანა ასეთი ბევრი გამოწვევის წინაშე სოლიდარობა არის ალბათ ყველაზე ეს ტიპისიერი და ადეკვატური პასუხი თუმცა მე ვფიქრობ რომ ის რომ ჩვენ დავუშვათ რამდენიმე ის ხელფასის ნაწილს ან შემოსავლის ნაწილს სოლიდარობის ფონდში გადავრიცხავთ ეს არის ყველაზე მინიმუმი იმ სოლიდარობის ნაწილის სოლიდარობის კუთხით რომელიც საზოგადოებამ ზოგადად უნდა გამოიჩინოს